პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას 400 მონაწილედან საუკეთესო ქართველი პიანისტია ამ და სხვა სიახლეებს დღეს და რაც მთავარია იმას რაც თვალს მოგჭრით რაც მოგეხმარებათ უკეთ დაგეგმოთ თქვენი შვებულება გთავაზობ დღეს ჩვენი გუნდი ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში გამოცემა სახელების შემქმნელების ნაყოფიერი ვიზიტი ამერიკაში რა წერია ნიუ-იორკ ტაიმსთან გაფორმებულ კონტრაქტში სახელების და ნიუ-იორკ ტაიმსის ერთობლივი მედია პროექტის დეტალები გადაცემაში პირველამდე ვინ წარადგენს საქართველოს წლევანდელ კანის რეკლამის ფესტივალზე კონკურსში გამარჯვებული შემოქმედებითი ახალგაზრდების სია უკვე ცნობილია ენთუზიასტების მიერ სარდაფში მოწყობილი ახალი თეატრალური სივრცე შიშველი ხელებით სამშენებლო მტვერიდან სცენის მტვერამდე რეალობად ქცეული იდეის ავტორი რეჟისორი გიორგი აფხაზავა სტუმრად პირველამდე ქართული კომპანიის წარმატება Microsoft-ის კონკურსზე ინოვაციური ტექნოლოგია სმენის პრობლემების მქონე ადამიანებს საუნივერსიტეტო განათლების მიღების შესაძლებლობას მისცემს დრო ახლა გავიგოთ რა თემას ახურებს ჩვენს Facebook გვერდზე ბაჩივალიშვილი მოგესალმებით. მოგესალმებით ნინა, მოგესალმებით. ყველას დღეს 22 აპრილია, ანუ დღეს დედამიწის დღეა და ლენინის დაბადების დღე, მაგრამ ამას მოდი არ ვსაუბროთ. დღეს დედამიწის დღეა და NASA-მ ამ დღესთან დაკავშირებით ასეთი ღონისძიება მოიფიქრა, უბრალოდ კამპანია #pictureday. ანუ NASA-ს უნდა რომ თქვენ ატვირთოთ თქვენს Facebook-ზე, ან Instagram-ზე, ან Twitter-ზე თუ გაქვთ დედამიწის სურათები, ისეთ სურათები, რომელიც აცახავს დედამიწის ჭეშმარიტ სილამაზეს. ანუ ძველი ხეები, ტყეები, დედამიწის ბუნება შეიძლება ქალაქების სურათებიც კი. ატვირთეთ სურათები, ჩვენს გამოგიგზავნეთ hashtag-ით #pictureearth, #earthday, #ჩემი პლანეტა ყველას ჯობია. მე მოგვიანებით აგიბრუნდებით ვებ ამბებით. ახლა კი უკანასკნელი დღეღამის ყველაზე მთავარი მოვლენები ახალგაზრდა ქართველი პიანისტი გიორგი გიგაშვილი ესპანეთში ქალაქ ვიგოში გამართულ პიანისტთა საერთაშორისო კონკურსის 400 მონაწილეს შორის პირველ ადგილზე გავიდა. ქართველ პიანისტმა პირველი პრემიის ლაურეატის წოდება და ცნობილი პიანისტის ნელსონ ფრეიერის მიერ დაწესებული სპეციალური ჯილდო მოიპოვა. კონკურსის გამარჯვებულს ჯილდო ყველა დროის ერთ-ერთმა საუკეთესო შემსრულებელმა არგენტინელმა მარტა არგერიხმა გადასცა. გიორგი გიგაშვილს ფულადი პრემიის სახით 4000 евро გადაეცა. გარდა ამისა, მსოფლიო ტურნეს ფარგლებში ის კონცერტებს გამართავს ნიუ-იორკში, სან-პაულუსა და ესპანეთის 10-მდე ქალაქში. ასევე ჩაწერს ალბომს, რომელიც 81 ინტერნეტ პლატფორმაზე აიტვირთება. კონკურსის ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე გიორგი გიგაშვილი ფონდი იავნანას ერთ-ერთი რჩეული ახალგაზრდა პიანისტია. სწორედ იავნანამ და არტისტთა გაერთიანება კონცეპტ-არტმა ერთად იანვარში ორგანიზებული კონცერტით გააცნო ის ფართო საზოგადოებას. გიორგი ზაქარია ფალიშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლის ინჟინერთა წლედის მოსწავლე გახლავთ პედაგოგი საქართველოს ამსახურებული არტისტი რევაზ თავაძე. Giorgi Gigashvili. Entrega o premio a presidenta do xurado Marta Argerich. The prize will be awarded by the president of the jury, Marta Argerich. უკვე ცნობილია, ვინ წარადგენს საქართველოს წელს კანის ოქროს ლომების შემოქმედებით ფესტივალზე. საქართველოს ნაკრების დასაკომპლექტებლად ადგილობრივი კონკურსი გაიმართა და ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს ჯილდოების მფლობელები 5 კატეგორიაში გამოვლინდნენ. ესენია: ბეჭდური რეკლამა, დიზაინი, ფილმი, მარკეტერი და ციფრული კამპანიის დაგეგმვა. საქართველოს ნაკრები კანის ოქროს ლომების კონკურსზე 17 ივნისს გაემგზავრება. შესარჩევ ეტაპზე შემოქმედებითი ინდუსტრიის ერთ-ერთი გამორჩეული წარმომადგენლის ნიკა გუჯეჯიანის გარდაცვალების გამო მისი სახელობის ჯილდოც დაწესდა. რეკლამის ინდუსტრიის განვითარებაში განსაკუთრებული წვლილის გამო წელს ეს ჯილდო მარკეტოლოგ ვატო ქავთარაძის გადასცეს. გამარჯვებული, რომელსაც ახლა გამოვავლენთ ფაქტიურად ერთხმა დაასახელა ყველა სააგენტომ და სცენაზე მინდა ვთხოვო ვატო ქავთარაძეს.
განსაკუთრებული მომენტი არის ესეც ხო ჩემთვის ამაღლებელიც და ძალიან დიდი დაფასება და ძალიან დიდი პატივი. წელს მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო ჟიურიმ აღნიშნა დონის ზრდა საქართველოში. ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ინდუსტრია იზრდება, ვითარდება და ახალი თაობა უფრო და უფრო კარგ შედეგებს დებს. ძალიან საინტერესო ნამუშევრები მივიღეთ, ვაფასებდით სხვადასხვა კრიტერიუმით, რამდენად კრეატიული იყო ნამუშევარი, რამდენად კარგად იყო შესრულებული და რამდენად სწორი სტრატეგია ჰქონდათ მონაწილეებს შერჩეული. ჩვენ იდეა ითვალისწინებდა რელიგიის შექმნას სტარტაპერებისთვის, იმისთვის რომ მათ მიგვეცათ საკუთარი თავის რწმენა და დავხმარებოდით საკუთარი უნარების განვითარებაში, იმისთვის რომ გადაიდგათ ნაბიჯი და დაეწყოთ საკუთარი საქმე. ჩვენი კატეგორია იყო დიჯიტალის კატეგორია, ანუ ჩვენ უნდა მოგვეფიქრებინა რამე ისეთი კამპანია, რასაც გავშლიდით ციფრულ არხებში. კონკრეტული დავალება იყო, რომ ის ადამიანები, რომლებიც არიან სპორტის კომაგები და ძირითადად სპორტს უყურებენ ეკრანებიდან, მოგვეფიქრებინა რამე ისეთი, რომ ამ ადამიანებისთვის გვეთქვა, რომ იცი რა, მოდი კვირაში ერთხელ გარეთაც ივარჯიშე და ფიზიკური აქტივობაც კარგია. გამარჯვებას, რა თქმა უნდა, კონკურსში როცა გამოდიხარ, რაღაც დოზით ელოდები გამარჯვებას, მაგრამ მაინც ძალიან მოულოდნელი იყო და ძალიან ბედნიერები ვართ. მოკლედ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მიხარია ის, რაც ხდება დღეს. კიდევ ერთი დემონსტრირება იმისა, თუ რა ნიჭი გვაქვს ჩვენ სამშობლოში. თითოეულ ჩვენთან გასაქვს იდეა, მეც მაქვს ასეთი იდეა და იცით, რაში მდგომარეობს ეს, რომ ჩვენი ბიუჯეტის მინიმუმ 25% ყოველთვის მოხმარდეს ნიჭიერ ხალხს. მალესმენის პრობლემების მქონე ადამიანებს საუნივერსიტეტო განათლების მიღება შეეძლებათ. ქართულმა კომპანიამ სისტემ კორპმა სოფლიოს ტექნოლოგიური სიახლე შესთავაზა. პროექტი სახელწოდებით ეკო ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას განათლების მიმართულებაში ითვალისწინებს. სისტემ კორპის გუნდმა ეს პროექტი უკვე წარადგინა Microsoft-ის კონკურსზე, სადაც მსოფლიოს მასშტაბით შერჩეულ 5 გუნდს შორის მოხვდა. უფრო ვრცლად ტექნოლოგიურ ინოვაციებსა და ქართული კომპანიის წარმატებებზე იადეიშვილი გიამბობთ ახლა. AI გარდიანი ასე ქვია კონკურს, რომელიც Microsoft-ის ორგანიზებით ვარშავაში ჩატარდა. კონკურსში მონაწილე გუნდების ამოცანას შერჩეული პრობლემის ხელოვნური ინტელექტის დახმარებით გადაჭრა წარმოადგენდა. მსოფლიოს 30 ქვეყნის გუნდ შორის საქართველოს წარმომადგენლებმა Microsoft-ის ექსპერტების ყურადღება მიიქციეს. სისტემ კორპმა კონკურსის 3 ეტაპი გაიარა და 5-ეულშიც მოხვდა. ქართველი ახალგაზრდების მიერ შექმნილი პროექტით Skype დაინტერესდა. სოციალური მედიის საშუალებით Microsoft-ის პოსტი ნახეთ შემთხვევით, სადაც ამბობდნენ, რომ დაიწყო AI გარდიანი. შემდეგ გავეცანით პროექტს და მივხვდით, რომ მანდ იყო ეკოს ადგილი. ავდექით, შევიტანეთ, გავაგზავნეთ პროპოზალი და ამას მოყვა რამდენიმე ეტაპის გადაახვის შემდეგ ფინალში მოხვდა შესაბამისად. პირველი, ესე რომ ვთქვათ, მიზანი ის, რომ მოგვეზიდა, რა თქმა უნდა, ინვესტორები და გაიგო პროექტის შესახებ, რაც შეიძლებოდა მეტ ადამიანს. ერთადერთი გუნდი ვიყავით, როდესაც დავასრულეთ პრეზენტაცია Skype-ის გუნდის წარმომადგენელმა ჩვენს რეგიონში, გამოგვიყვანა გვერდით და როგორც გითხრა, Skype-თან ინტეგრაცია იქნებოდა ძალიან კარგი იდეა. პროექტი ეკო, რომელიც ქართულმა ახალგაზრდებმა შექმნეს, სმენადაქვეითებულ ადამიანებს უმაღლესი განათლების მიღებაში დაეხმარება. პროგრამა საუბარს რეალურ დროში გარდაქმნის ტექსტად და პირიქით, ტექსტს საუბრად. ეკო ტექნოლოგიით სმენადაქვეითებული ადამიანების ინტეგრაცია ყოველდღიურ ცხოვრებაში გამარტივდება. Gestori eნა არის შემშობლიური ენა, რომელსაც მე გავიზარდე და მივიღე ის ღირებულებები, რაც მომცეს მე ბებიამ და ბაბუამ. Gestori ენაზე მოსაუბრე ადამიანები არ არიან გონებრივად შეზღუდული ადამიანები. მათ აქვთ ინტელექტი, მათ უყვართ ხელოვნება, მათ უყვართ ხატვა, ფილმები თუნდაც და მათ აქვთ სრული უფლება რომ მიიღონეს სიკეთეები, რაც საზოგადოებაში არის და ზუსტად ეს პროდუქტი ამ შემთხვევაში ეკო, ზუსტად ამას ავსებს ამ უბსკრულს, რომელიც იყოს საზოგადოებასა და ამ ადამიანებს შორის. ვაგროვებთ gestori ენის დათას და დღითი დღე მუშაობთ მისი კოდის აკურატულობის გაუმჯობესებაზე.
კოორდინაციული კოდის უკვე სად არის? ერთადერთი რაც დარჩენილი არის ვიზუალიზაცია მის რომ მოხმარებელმა შეძლოს მისი გამოყენება. Text speech-ის API დავასრულოთ ხმოვანი აგენტისთვის, რაც სჭირდებოდა. სისტემკორპის გუნდი პროგრამული უზრუნველყოფის მიმართულებით მუშაობას აგრძელებს. კომპანიაში ბოლო დეტალებს ხვეწენ და ჟესტური ენის მონაცემთა ბაზას ქმნიან, იმისთვის რომ მოდელმა კონტექსტზე დაყრდნობით სწორედ საუბარი ისწავლოს. ვაიმონის კომპიუტერზე გავტესტო. პირველამდე მიესალმე. გვიყურეთ პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად. კანის კინოფესტივალი ახლოვდება, ვინ იასპარეზებს პალმის რტოვების მოსაპოვებლად კინოსიახლეები ჩვენი თანაგუნდელი რეჟისორი ლაშა დარდაგანი შემოგვიერთდა. ლაშა, მოგესალმები. მოგესალმები ნინო. გასულ კვირას კანის 72 კინოფესტივალის საკონკურსო პროგრამა გამოქვეყნდა. ოქროს პალმის რტოსთვის წელს ერთმანეთს 19 ფილმი შეეცილება. ფესტივალს გახსნის ჯიმ ჯარმუშის შავი კომედია მკვდრები არ კვდებიან, რომელშიც ბილ მიურეი, ადამ დრაივერი და ტილდა სუინტონი მონაწილეობენ. ესპანელი რეჟისორი პედრო ალმოდოვარი თავისი საყვარელი მსახიობების ანტონიო ბანდერასისა და პენელოპა კრუსის ეკრანული დუეტით წარდგება ფილმში ტკივილი და დიდება. მთავარი პრიზისთვის აგრეთვე იბრძოლებენ ძმები ჟან-პიერ და ლიუკ დარდენების სურათით ახალგაზრდა ახმედი, ტერენს მალიკი მეორე მსოფლიო ომის თემაზე გადაღებული დრამით ფარული ცხოვრება, კენ ლოუჩი ფილმით ბოდიში გვენატრებოდი და მარკო ბელოკიო იტალიური სურათით მოღალატე. საკონკურსო პროგრამაში 3 ქალი რეჟისორის ნამუშევარია წარმოდგენილი, მათ შორის პირველად ისტორიაში შავკანიანი ქალის მატი დიოპის ატლანტიკა, ასევე ფრანგი ჟუსტინ ტრიეს სიბილი და ავსტრიელი ჯესიკა ჰაუზნერის პატარა ჯო. კანის ფესტივალის მრავალგზის გამარჯვებული კანადელი ქსავიე დოლანი იასპარეზებს ფილმით მათიასი და მაქსიმე. ფესტივალში მონაწილეობას ასევე მიიღებს სამხრეთ კორეა, ჩინეთი, ბრაზილია, რუმინეთი და სხვა ქვეყნები. ფრანგული კინოფესტივალზე ყველაზე ფართოდ იქნება წარმოდგენილი არნო დეპლეშენის მოწყალება, სელინსკი ამას ქალის პორტრეტით ცეცხლში, ლაჯლის საბრალონი. აგრეთვე პროგრამაში კიდევ 2 კოპროდუქცია, საფრანგეთისა და კანადის, საფრანგეთისა და პორტუგალიის კოპროდუქცია. პირველი არის ელია სულეიმანის ეს ალბათ 64-ია და აირა საქსის ფრენკი, იზაბელ იუპერის, გრეგ კინერის და მარიზა ტომეის მონაწილეობით. კიდევ ერთი ფილმი, რომელიც დღის სინათლეს კანის ფესტივალზე იხილავს, ეს არის ელტონ ჯონის შესახებ გადაღებული როკეტმენი. თუმცა ბოჰემური რაფსოდიით ცნობილი დექსტერ ფლეჩერის ეს ახალი ფილმი საკონკურსო პროგრამაში მონაწილეობას არ მიიღებს. დიდი მოლოდინის მიუხედავად ვერც საკონკურსო პროგრამაში და ვერც მის მიღმა ვერ მოხდა კვენტინ ტარანტინოს ერთხელ ჰოლივუდში. სამწუხაროდ რეჟისორმა სურათზე მუშაობა ვერ დაასრულა და არ იცის მოასწრებს თუ არა 14 მაისამდე, როცა კანის ფესტივალმა უნდა აიღოს სტარტი. მიუხედავად ამისა, ფესტივალის დირექტორმა ტიერი ფრემომ განაცხადა, რომ თუ ტარანტინო მონტაჟს დროულად დაასრულებს, მისი ახალი ფილმის პრემიერა აუცილებლად კანსში შედგება. წლევანდელი ჟიურის მექსიკელი რეჟისორი ალეხანდრო გონსალეს ინიარიტუ ხელმძღვანელებს. საინტერესოა, რომ ფესტივალის ოფიციალურ პოსტერზე რეჟისორი ანიეს ვარდაა გამოსახული, რომელიც 3 კვირის წინ 90 წლის ასაკში გარდაიცვალა. და ბოლოს 25 მაისს კანის 72 კინოფესტივალის დახურვის დღეს ფრანგული კინოს ცოცხალ ლეგენდას ალენ დელონს საპატიო ოქროს პალმის რტოს გადასცემენ. სამეფო კარის თამაშების თავბრუ დამხვევმა წარმატებამ HBO-ს კონკურენტები ფენტეზის ჟანრზე სერიოზულად დააფიქრა. ახალგაზრდა ამაზონი ყველა დროის ყველაზე ძვირად ღირებულ პროექტს შეეჭიდა. გახმაურებული ბეჭდების მბრძანებლის სატელევიზიო ვერსიის ბიუჯეტი არც მეტი არც ნაკლები $1 მილიარდით განისაზღვრა. მისი გადაღება აგვისტოში შოტლანდიაში დაიწყება. სერიალის მოქმედება პიტერ ჯექსონის ტრილოგიაში აღწერილ მოვლენებამდე 3000 წლით ადრე განვითარდება. ტოლკიენთან ამ პერიოდს მეორე ეპოქა ეწოდება. სწორედ ამ დროს გამოიჭედა კიდეც ლეგენდარული ბეჭედი, რომელიც 1000 წლების შემდეგ ჰობიტ ბილბო ბეგინს ჩაუვარდა ხელში. აღსანიშნავია, რომ თავად პიტერ ჯექსონს პროექტში მონაწილეობის არანაირი სურვილი არ გასჩენია, ამიტომაც ამაზონი სერიალზე მის გარეშე მუშაობს. ბეჭდების მბრძანებლის პირველი სეზონის ნახვას მაყურებელი 2021 წელს შეძლებს.
სულ რაღაც 2 დღეში მთელი მსოფლიო წლის მთავარი კინომოვლენის მომსწრე გახდება. დედამიწის ყველა კუთხეში, ყველა კინოთეატრის ეკრანებზე გამოვა დიდი ხნის ნანატრი შურის მაძიებლების დასკვნითი სერია. ქვესათაურით თამაშის დასასრული. შეგახსენებთ, რომ ეს მარველის კინოსამყაროს 22-მე ფილმია, რომელმაც ეკრანებზე გამოსვლამდე ერთი თვით ადრე დაამყარა რამდენიმე რეკორდი. მისი ბიუჯეტი ოფიციალურად არ სახელდება, მაგრამ როგორც კულუარებიდან ცნობილი ხდება, დაახლოებით $9 მილიარდ შეადგენს. მხოლოდ მარკეტინგზე დამატებით 200 მილიონია გამოყოფილი. თუმცა ეს ზღვაში წვეთია იმასთან შედარებით, რასაც სტუდია კინოგაქირავებიდან პირველივე დღეებში ელოდება. წინასწარი გაყიდვების დაწყებიდან სულ რაღაც 6 საათში შურის მაძიებლებმა კინოს ისტორიაში ყველაზე მეტი ბილეთი გაყიდა. გადამყიდველება ნიუ-ჯერსიში საპრემიერო ჩვენების ბილეთი $15,000-დან კი გაყიდეს. ეს იქნება ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი ფილმი სუპერ გმირებზე, რადგან მისი ქრონომეტრაჟი 3 საათს სცილდება. შეგახსენებთ, რომ უკანასკნელი 10 წლის მანძილზე მარველმა საერთო ჯამში $18.6 მილიარდი ამოღება შეძლო. მათ შორის ყველაზე მეტი 2 მილიარდი შემოიტანა შურის მაძიებლების წინა სერიამ, რომელსაც უსასრულობის ომი ერქვა. ფანტასტიკას და კოსმოსს ჩვენს გუნდში შენც ხო ყავხარ გულშემატკივარი? მეც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზღაპრები ზოგადად ძალიან მიყვარს. მაგრამ სავსებით რეალურ ზღაპრებს ყვება ხოლმე ინტერნეტიდან ბაჩივალიშვილი კოსმოსსა და მოუთმენად ველოდები ხოლმე. დაგიბრუნდით კიდევ ერთხელ. მოკლედ, ღამის ფოტოგრაფია ძალიან საინტერესო სფერო არის და ღამის ფოტოგრაფიას აქვს ერთი პატარა ხრიკი. ხანგრძლივი ექსპოზიცია. ანუ ღამით თუ გინდათ სურათის გადაღება, რაც შეიძლება დიდი ხანი უნდა გააჩეროთ კამერა, გახსნილი დიაფრაგმით, რომ სინათლე შევიდეს, რაც შეიძლება მეტი სინათლე აღიქვას და უფრო მკაფიო სურათი გამოვიდეს. ძირითადად ფოტოგრაფები რამდენიმე წამი, ექსტრემალურ სიტუაციებში, რამდენიმე საათი აჩერებენ ხოლმე, ასე რომ რამდენიმე საათი ეძლებენ ექსპოზიციას. მაგრამ 5 ფრანგმა მოყვარულმა ასტრონომმა ფოტოგრაფმა ასეთი რაღაც გავაკეთა, რომ მათ 1060 საათი მიუშვირეს დიდი ობსერვატორიის ფოტოტელესკოპი ესე მიუშვირეს კოსმოსს და გადაიღეს დიდი მაგელანის ღრუბელი, რომელსაც ახლა ხედავთ თქვენ ეკრანებზე. მაგრამ თუ სიტყვაზე თქვენ არ გაქვთ იმის ფუფუნება, რომ ასე ჩილეს ჩახვიდეთ და დიდი მაგელანის ღრუბელს უყუროთ ობსერვატორიიდან, მათ აქვს საიტი გაკეთებული, რომელიც შემიძლია ახლა მე განახოთ და საიტზე დევს მიზუმებადი სურათი, რომელიც ძალიან მაღალი ხარისხის არის, როგორ მანდაც უნდა მიეძლებათ, ნახეთ, რაც ახლოს მიდიხართ, უფრო მკაფიოდება და აქ, ანუ ეს ყველაფერი არის ჩვენი ღამის ცა, რასაც ჩვენ ვერ ვხედავთ. ხომ, ანუ ხო მაგარია, ძალიან მაგარია. ეს იყო რუბრიკა. აქ არის ბედრიერების კოეფიციენტი განსასაზღვრი რა ვაშა, როგორ ხმება ამ ამბავს, რომელიც გვაშორებს არის ტრილიონობით კილომეტრს თუ სინათლის წელიწადს და აი ყოველ დღე რაღაცას ხოვობს კოსმოსში და რასთვარია ჩვენც ძალიან გვაინტერესებს მართლა ბაჩი ისე ყვები, მაგრამ რატომ ვაქ ესეთი მე მგონი რომ ერთხელაც იქნება და რომელიღაც ფოტოგრაფი დარტ ვეიდერს გადაიღებს. სინამდვილეში ეს მე კი არა, ინტერნეტს რახან აინტერესებს და ინტერნეტში რახან მუსირებს ეს თემა. ინტერნეტში იცი რამდენიმე მუსირებ. მაგრამ ჩვენ სწორედ ამიტომ გვიყვარხარ იცოდე. აბა რა, რაც უფრო შორს ხარ, უფრო თქვენ. მოგეთ ეს ლინკი, ამ ლინკს მე ჩვენს Facebook page-ს დავდებ. და ახლა პატარა გადახვევა ისევ კოსმოსში, მაგრამ ხვალინდელ ამბავზე და უფრო დედამიწაზე. ნინო, გინახავს მეტეორების წვიმა, ასტეროიდების წვიმა გინახავს? ფოტოშორის კი. კი, აი ხვალ არის სხვადასხვა გამთენიისას ლირიდული ასტეროიდების წვიმა, რომელიც შეგვიძლია ჩვენ საქართველოსთან დავინახოთ. სად უნდა ჩავიდეთ რითმე უნდა ჩავიდეთ ჩრდილოეთით, სადმე ქალაქი გარეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქალაქის შუქი აბინძურებს, ესე ვთქვათ, ვიზუალ არეალს, აფერმკრთალებს ჩვენს ვარსკვლავებს და ვერ დავინახავთ.
ძალიან მარტივი შესამჩნევი იქნება, თუ კი ქალაქგარეთ ვართ, სადაც არ არის არანაირი შუქი და ხელს არაფერი არ გვიშლის, ავიხედოთ უბრალოდ მაღლა, ჩრდილოეთით უნდა გავიხედოთ, უნდა ვიპოვოთ პოლარისი, ანუ ჩრდილოეთის ვარსკვლავი და იქიდან ცოტა ქვემოთ, ცოტა მარცხნივ დავაკვირდეთ შეუერაღებელი თვალითაც ჩვეულებრივად დავინახავთ ამ ასტეროიდების წვიმას. NASA-მ ამისთვის გამოაქვეყნა სპეციალური ინფოგრაფიკი, ანუ ცნობის ფურცელი, ეგრეთ წოდებული, სადაც ყველანაირი ინფორმაცია არის მოცემული ამ ასტეროიდების წვიმის შესახებ. მაგალითად, ლირიდული იმიტომ ქვია, რომ მოდის ლირას თანავარსკვლავედან. ლირას თანავარსკვლავედი არის არფის თანავარსკვლავედი, რომელიც ჰერკულესის და გედის თანავარსკვლავედებს შორის არის. ხო, ძალიან შორს წავალ ამაზე რომ ვისაუბრო, ამიტომ არ გვინდა. მისი მთავარი ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავი არის ვეგა, რომელიც მეხუთე ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავია მთელ ჩვენ ცაში და ჩრდილოეთ ნახევარსფეროდან ჩანს ყველაზე კარგად. 1 საათში 30-დან სადღაც 40-მდე მეტეორი შეგიძლიათ დაინახოთ. დისერტაცია არ გინდა დაიცვა ამ თემაზე. ყველაზე მაგარი ის არის რომ ეს მეტეორების წვევა არის 2700 წლის. იმიტომ რომ პირველად დაგვიდა 2700 წლის წინ და ეს მეტეორების წვევა გამოწვეულია იმით რომ ჩვენ ყოველ წელს აპრილში კომეტის კუდში გავდივართ კომეტის სახელი ახლა დამოწმეთ IG რაღაცა არის ეს ჩახლართული სახელი. კომეტის კუდში გავდივართ ის ნაკუწები რაც კომეტას ცვივა. ჩვენს ატმოსფეროში მოხდათ იწვევა და ჩვენ ცაში ამ ნამწუხს ხედავთ. ამიტომ მე მოგიწოდოთ რომ ხვალ დილით სამსახურამდე ქალაქგარეთ გაისეირნოთ, ცაში აიხედოთ და ესე უყუროთ მეტეორებს. მას ძალიან გესიამოვნებთ. რომელი საათისთვის? სადღაც 5-6 საათისთვის. ადრეა ვიცი. არა, სულაც არ არის ადრე მათ ვინც ფიზიკაც უნდა რომ ფიზიკურად ცოტა აქტიურად იცხოვროს და სისხლის მიმოქცევა გაიაქტიუროს. თუ გენდობათ მე ვისაც გინდათ თქვენი ხელით შექმნათ სივრცე თქვენი შემოქმედების ასპარეზისთვის დღევანდელ გადაცემაში სწორედ ასეთ ადამიანს გაგაცნობთ. ეს და სხვა ამბები რეკლამის შემდეგ ტელევიზორზე. ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში ვაგრძელებს. სწორედ ის დროა იფიქროთ, როგორ დაგეგმოთ ზაფხული, რაც უფრო ადრე დაიჭერთ თადარიგს, მით უფრო ხელსაყრელი ხდება დასვენება საზღვარგარეთ. Pirveli ახალი შემოთავაზებებითა და იდეებით მოვიდა დღეს ჩვენს მაყურებელთან შესახვედრად. მარიამ ფილიპია Pirvelis მარკეტინგის მენეჯერი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, გამარჯობათ მარიამ. აქ აქსესუარები მეტყოლებს იმას, რომ არც ისე შორს არის ის სეზონი, როცა ეს ყველაფერი დაგჭირდებათ, ეს კოქტეილი ხა ძალიან მადი სამძვრელია, მაგრამ საწრუპი დაგვიწყნიათ. ამიტომ დეგუსტაციას მდორ ექნება ჩვენს ეთერში ადგილი. მარიამ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს მაყურებელს აუხსნათ, რამდენად მნიშვნელოვანია წინასწარი დაგეგმვა მოგზაურობის საზღვარგარეთ და რამდენად უფრო ხელმისაწვდომი ხდება ასეთ დროს ბიუჯეტი და ფასები. რა თქმა უნდა, წინასწარ დაგეგმვა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯერჯერობით კიდევ მოქმედებს წინასწარი ჯავშნების აქცია, რაც გულისხმობს, რომ ამჟამად, სანამ უშუალოდ ცხელი სეზონი დადგება, რაც გულისხმობს ივლის-აგვისტოს, ტურები ღირს დაახლოებით 30-დან 40%-მდე უფრო იაფი, ვიდრე ეს იქნება შემდგომ და რაც თავისთავად გულისხმობს, რომ თუ მომხმარებელი ახლა დაჯავშნის ტურს, ფასი გაიყინება და ყველაზე ცხელ სეზონზეც კი აღარ გაძვირდება. და აგრეთვე მოქმედებს ძალიან მოქნილი გადახდის სისტემა, რაც გულისხმობს, რომ მომხმარებელი ახლა იხდის მხოლოდ 30% თანხის, ხოლო დარჩენილ 70% იხდის უშუალოდ გამგზავრებამდე 2 კვირით ადრე. რომელი კურორტების მიმართ გაიზარდა აი ბოლო წლებში ინტერესი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით წლები, როცა ყველა დადიოდა მეზობელ თურქეთში და ხო რაღაცა ვფიქრობ, რომ დასვენებით ალბათ კმაყოფილები რჩებოდნენ, მაგრამ მე მაინც უფრო მოგზაურობის, ახალი შთაბეჭდილებების მომხრე ვარ და მაინტერესებს ვთქვათ, რამდენად გაიზარდა ასეთი ადამიანების სია.
ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ დროის გასვლასთან ერთად ნამდვილად შემოდის ახალი მიმართულებები. Რა თქმა უნდა, თურქეთი ისევ არის ძალიან პოპულარული, თუმცა დაემატა ძალიან ბევრი ახალი მიმართულება, თუნდაც ბოლო წლების მანძილზე გაიზარდა ინტერესი კვიპროსის მიმართ, აგრეთვე ძალიან პოპულარულია ევროპის, მაგალითად ესპანეთის საზღვაო კურორტები, თუნდაც პალმა დე მალიორკა და აგრეთვე ბალი, ინდონეზია და წელს ძალიან ბევრი ჯავშნები გავაკეთეთ სწორედ ბალის მიმართულებით, იმიტომ რომ არის ძალიან განსხვავებული, ძალიან ეგზოტიკური და ნამდვილად ახალი ხილია ქართველი მოგზაურებისთვის. ქონიათ ისეთ შემთხვევა, რომ აი სიტყვაზე თქვენ რამე კურორტი ურჩიეთ თქვენს კლიენტს და მერე კლიენტი დამოუკიდებლად, სააგენტოსგან დამოუკიდებლად წასულა კურორტზე და იქ უკმაყოფილო ჩამოსულა სიტყვაზე, იმიტომ რომ ან სასტუმრო ვერ შეარჩია, ან რაღაცა ასეთი მსგავსი. ყოფილად შეარჩია ალბათ ისეთი, როგორიც მას უნდოდა, ხო? ამას გულისხმობ. სამწუხაროდ ასეთი შემთხვევებიც არსებობს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საზოგადოებაში არსებობს დამოკიდებულება, რომ თითქოს ტურისტული სააგენტოსგან გვერდის ავლით უფრო იაფად არის შესაძლებელი ტურისტ შეძენა. შესაბამისად, ძალიან ბევრი მომხმარებელი თავისით დამოუკიდებლად სხვადასხვა საიტზე ყიდულობს როგორც სასტუმროს, ასევე ავიაბილეთებს. თუმცა დამერწმუნეთ, რომ იხდიან უფრო ძვირს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სასტუმროებთან ძალიან განსაკუთრებული ხელშეკრულებები, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ტური არის ბევრად უფრო იაფი და აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ რაც საქართველოში მოქმედებს ვიზა ლიბერალიზაციის რეჟიმი, ძალიან ბევრ გზაურს საზღვრიდან აბრუნებენ უკან მოუწესრიგებელი საბუთების გამო. და სწორედ ამიტომ ტურისტული კომპანიით სარგებლობის შემთხვევაში მომხმარებელი ამ მხრივ ძალიან დაცულია, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა საბუთი არის მწყობრში და შესაბამისად ისინი დაზღვეულები არიან, რომ არსად მოგზაურობის არც ერთ ეტაპზე არანაირი პრობლემა არ შეექმნებათ. რა, აი ხა ახლოვდება ბანკეტების სეზონი, ესე ეგრეთ წოდებული ბანკეტების, სკოლის დამამთავრებელ წვეულებებს გულისხმობ, რომელიც ძალიან დიდ თანხებს მოითხოვს. ახლა ხშირად მშობლებსაც უყვირთ ეს თანხები, ნუ რაღაცა შვილებიც ალბათ ღელავენ, რომ საიდან და როგორ უნდა იშოვოს მშობელმა ეს ბიუჯეტი, თუმცა ამ შემთხვევაში ყველაფერზე მიდის ოჯახი რა, იმიტომ რომ ბავშვი იყოს თავისი კლასელებთან ერთად თავარი დღესასწაულის და ზეიმის თანამონაწილე. მაგრამ ჩემს გარშემო მაგალითად, ხო, უკვე ისეთ თანხებზე ავიდა ეს ზეიმი და დღეს ეს ხო ეს აღსანიშნი ღონისძიება, რომ მე მსმენია, რომ არიან მაგალითად ჯგუფები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ხა რაღაც ერთდღიან აღნიშვნას თბილისში, რომელიმე დარბაზში, რომელიც იჯარა შესაძლოა ძალიან დიდი თანხა აღირდეს, ხომ არ ჯობია რომ წავიდნენ ამ თანხით საზღვარგარეთ, თან რამდენიმე დღით და რაღაც განსაკუთრებული და უფრო მეტი შთაბეჭდილებით დაბრუნდნენ, ხო? ნამდვილად ასეა. არის ასეთი ტიპის მომართვიანობა თქვენთან? არის ნამდვილად და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ბოლო წლების მანძილზე ერთგვარ ტრადიციად იქცა, რომ რაც თქვენ აღნიშნეთ თბილისში გამოსაშვები ბანკეტის გადახდის ნაცვლად მიდიან კლასელები სამოგზაუროდ. და დამერწმუნეთ ეს არის მართლა დაუეწყარი შთაბეჭდილება, იმიტომ რომ ჩემი თვალით მოგვს ნანახი შარშანდელი ბავშვების ემოციები, როდესაც ჩამოვიდნენ, იყვნენ ძალიან ბედნიერები, ძალიან კმაყოფილები და ნამდვილად აღნიშნავდნენ, რომ ეს იყო სწორი არჩევანი, იმიტომ რომ თბილისში გამოსაშვები ბანკეტის გადახდას ნამდვილად ერჩივნათ სამოგზაუროდ წასვლა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს არის დაუეწყარი შთაბეჭდილება. ისევ ახალგაზრდებს რომ გვაინტერესებს შიდა ტურიზმის მიმართულებები თუ გაქვთ თქვენ და რა შეგიძლიათ შესთავაზოთ, არ ვიცი, და რა ტიპის დამსვენებლებს? შიდა ტურები გვაქვს. ვიღებთ როგორც უცხოეთიდან სტუმრებს, აგრეთვე რა თქმა უნდა ქართველებისთვისაც გვაქვს განსაკუთრებული შეთავაზებები და სწორედ ცოტა ხნის წინ დავიწყეთ ახალი კამპანია, სახელად გადაგვიხადეთ იმდენი რამდენიც გსურთ. ეს არის ძალიან ახალი, საინტერესო და ინოვაციური და ეს რას ნიშნავს? კამპანია გულისხმობს, რომ იგეგმება ერთდღიანი ექსკურსიები საქართველოს მასშტაბით, ტურს წინასწარ არ აქვს განსაზღვრული ფასი და მხოლოდ ტურის დასრულების შემდეგ მომხმარებელი თავად გადაწყვეტს თუ რაც იმსახურებს ჩვენ მიერ შედგენილი ტური და მიწოდებული მომსახურება, ანუ მომხმარებელს შეუძლია გადაიხადოს იმდენი, რამდენიც სურს. ერთადერთი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა ჩვენი მხრიდან არის ის, რომ უნდა შედგეს მომხმარებელთა ჯგუფი, მინიმუმ 10 კაციანი. ხოლო შემდეგ უკვე შეუძლიათ მოგვანდონ თავიანთი მოგზაურობა და ჩვენ დავგეგმავთ არაჩვეულებრივ ტურებს, რაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს საქართველოში ტურიზმის განვითარებას და
საქართველოს ძალიან მომაზი ადგილების გაცნობას, რომელიც ნამდვილად ბევრია. 6 წლის განმავლობაში top tours, top travels თუ აქვს რაღაც განსაკუთრებული სიურპრიზები, მაგალითად თავისი მომხმარებლებისთვის. არ ვიცი, ეს შეიძლება ერთგული მომხმარებლები იყვნენ, შეიძლება პირიქით პირველად ვინც დგამს თქვენთან თანამშრომლობის ნაბიჯებს. ნამდვილად ჩვენ გვაქვს სასაჩუქრე ვაუჩერები აბსოლუტურად ყველა ტურზე, რა თქმა უნდა ტურის ფასიდან გამომდინარე სხვადასხვა ფასის ოდენობის, რაც მომხმარებელს შეუძლია დაახარჯოს, ასე ვთქვათ, გამოიყენოს თავად იმ ტურზე, რომელსაც ყიდულობს, ანუ ისარგებლოს ძალიან დიდი ფასდაკლებით და ასევე იმ მომხმარებელს, რომელიც წლის განმავლობაში Top Travel-ში დახარჯავს ყველაზე მეტ თანხას, საჩუქრად გადაეცემა მოგზაურობა ევროპაში ან საქართველოში მის მიერ არჩეულ ნებისმიერ სასტუმროში. აი ეხლა ვინც შეიძლება ფიქრობდეს უკვე რომ დროა დაგეგმოს საფხული ჩვენ სწორედ ამიტომ მოგიწვიეთ დღეს სტუდიაში იმიტომ რომ ხვდებით რომ გაცილებით უფრო ხელსაყრელი ხდება ტურები ამ დროს შესაძენად გვაინტერესებს აი ყველაზე მთავარს ყველაზე კარგ შეთავაზებას რომელ ქვეყანაზე უკეთებთ თქვათ თქვენი მომსახურებებიდან კი ბატონო, ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული აქციები საზღვაო კურორტების მიმართულებით. ისევ ვიტყვი, რომ ეს არის თურქეთი, ასევე უნდა აღნიშნოს საბერძნეთის ულამაზესი კუნძულები, რომლებზეც გვაქვს ყოველთვის განსაკუთრებული შეთავაზებები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი თანამშრომლები, რომლებიც ტურს გეგმავენ, აბსოლუტურად ყველა სასტუმროში, რომელსაც ჩვენ ვურჩევთ მომხმარებელს, არიან თავად ნამყოფი, ამიტომ იციან ყველა დეტალი და აი ამ მიმართულებებზე განსაკუთრებით კარგად მუშაობენ და განსაკუთრებულ შეთავაზებებს ვაკეთებთ ყოველთვის. აი თუ ეხლა დაგეგმავენ ტურს მაგალითად თქვენთან ერთად. ყველაზე მეტად რომელ მომსახურებაში ხეირობს თქვათ მომხმარებელი? ეს არის ავიაბილეთები, ეს არის, არ ვიცი, სასტუმროს ჯავშანი. როგორც უკვე აღნიშნე, ყველაზე მომგებიანი, ასე ვთქვათ, მომხმარებლისთვის არის ჩამური პაკეტის შეძენა, ანუ როგორც ავიაბილეთი პლუს სასტუმრო, იმიტომ რომ სასტუმროს ფასები გვაქვს იმდენად დაბალი, რომ ჯამში ტური გამოდის ძალიან იაფი, ვიდრე ცალკე ავიაბილეთის და ცალკე სასტუმროს შეძენის შემთხვევაში. და ბოლოს ვინც ოჯახით აპირებს დასვენებას, თუ გაქვთ რაღაც სპეციალური შეთავაზება მათთვის? რა თქმა უნდა, გვაქვს, ჩვენ ყოველთვის გვაქვს მცირეწლოვან ბავშვებზე განსაკუთრებით ფასდაკლება და ამიტომ, როდესაც მოდიან ჩვენთან ოჯახები, ყოველთვის უგეგმავთ ისეთ ტურს, სადაც ბავშვებზე იქნება შეღავათი, აგრეთვე სასტუმროებს, სადაც იქნება ძალიან კარგი გართობა ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა და ყოველთვის მათი დასვენება არის ხოლმე ძალიან დაუვიწყარი. მე მინდა კითხოთ თუ გიგზავნიან ხოლმე ფოტოებს თქვენი დამსვენებლები, იმიტომ რომ დღეს არის ხშირად რომ თაგავენ სწორედ იმ ტურისტულ კომპანიებს, ვის მიერაც ვისი ორგანიზებითაც მიდიან ხოლმე და რაღაცა თითქოს ამით რაღაცა მადლობას უხდიან, არ ვიცი. კი ბატონო, ასეთი შემთხვევები არის ხოლმე, აი ბოლოს ჩვენი მომხმარებლები იყვნენ მალდივებზე და სწორედ იქიდან გამოგვიგზავნეს ფოტოები ზღვაზე, ქვიშაზე, ამოტვიფრული ჩვენი კომპანიის სახელი Top Travel. ეს რაღაცა უკვე ხო, მადლობის და სიყვარულის ნიშნა. სწორედ კომპანია Top Travel-ის მარკეტინგის მენეჯერი მარიამ ფილიპია იყო ახლა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მადლობ მობრძანებისთვის. ახლა დროა დღის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებს დაუბრუნდეთ. დღის ამბები აგრძელებს გიორგი კიკაბიძესთან ერთად ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერს. ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმები, ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. ბანკისის ხეობაში იმ ადგილას, სადაც სპეცდანიშნულების რაზმი და ბანკისელები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ახლა სიმშვიდეა. ადგილზე უსაფრთხოების მიზნით კვლავ რჩებიან სამართალდამცველები. სამი დამწვარი მანქანა, რომელიც სამართალდამცველებს ეკუთვნოდათ, ადგილიდან უკვე გაყვანილია, თუმცა ამ დრომდე მდინარის პირასაა ჰესის მშენებელი კომპანიის კუთვნილი ტრაქტორი, რომელიც დაიწვა. დაპირისპირების ადგილას ის რეზინის ტყვეები და ცხრემსადენი გაზის ხუმბარებია დარჩენილი, რომლებიც სპეცრაზმელებმა ბანკისელების წინააღმდეგ გამოიყენეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება პოლიციელებზე თავდასხმის და პოლიციის ტექნიკის დაზიანების ფაქტზე დაიწყო. მოსახლეობა დაპირისპირების ადგილას ჯერ არ გამოჩენილა. შესაძლოა ბანკისელებთან შეხვედრა დღეს ხელისუფლების წარმომადგენლება გამართონ, თუმცა ვინ გამართავს მათთან მოლაპარაკებას კონკრეტულად უცნობია. ჰესის მშენებლობა შეჩერებულია იქამდე, სანამ ბანკისის ხეობაში მის აშენებას ადგილობრივების ძირითადი ნაწილი არ დათანხმდება.
უკან მიდევნებული ლამპარი მთავრობის წარმომადგენლების ჩასვლას პანკისელებთან ოპოზიცია დაგვიანებულ და უპასუხისმგებლო ქმედება დაფასებს. მათი თქმით ის, რაც გუშინ პანკისში მოხდა ხელისუფლების გულგრილ დამოკიდებულებაზე და კომუნიკაციის არარსებობაზე მიუთითებს. ოცნება კი ამბობს, რომ ვითარების დაძაბვა და დაპირისპირება გარკვეული ძალების მიზანია. ჩემთვის საინტერესოა და ამ შეკითხვის დასმასაც ვაპირებ დღეს კონკრეტულად რა ისახავდა მიზნად ხელისუფლება გუშინდელი სპეცოპერაციის გებულობა. ამ შემთხვევაში მთლიანად ეკისრება ხელისუფლებას, რომელმაც ერთის მხრივ ვერ შეძლო ამ ჰესთან დაკავშირებული პრობლემის, ასე ვთქვათ, იმგვარად მოგვარება, რომ არ შექმნილიყო ეს პრობლემა და მეორე, მე ვფიქრობ, რომ ეს რაც გუშინ მოხდა, არის გამოხატულება ზოგადად ჩატეხილი, ასე ვთქვათ, ხიდის ნდობის ხელისუფლებას და ადგილობრივ მოსახლეობას შორის, რაშიც საკუთარი წვლილი ჩემი მარწმენით შეიტანა დღემდე გამოუძიებელმა მკვლელობამ თემრილან მაჩალიკაშვილის მათ შორის. ხელისუფლებას ჰქონდა და აქვს ძალიან უპასუხისმგებლო და გულგრილი დამოკიდებულება ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებისადმი პირველში პანკისის ხეობაში, თუმცა არა მხოლოდ პანკისის ხეობაში და ამას ხშირ შემთხვევაში მივყავართ და გუშინაც მიგვიყვანა ძალიან რაც გუშინ გამოიხატა მოსახლეობისა და პოლიციის ძალადობრივ დაპირისპირებაში, რაც ცალსახად მიუღებელი ფაქტია, თუმცა ხელისუფლებას მოეთხოვება მეტი გონიერება. სპეცრაზმის შეყვანა მოხდა უკიდურესად დაძაბული სიტუაციის შექმნის შემდგომ, არასწორია და ტყუილია ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თითქოს სპეცრაზმი იყო წინასწარ მობილიზებული. დაახლოებით 35 პოლიციელი იყო, ისიც ადგილობრივი მხოლოდ ადგილზე და ჩვენ ყველამ ვიხილეთ თუ როგორი შეტევა განხორციელდა პოლიციის მიმართ, პოლიციის თანამშრომლების მიმართ. პირდაპირ ჩვენ ვიხილეთ შესაძლო დანაშაულებრივი ქმედებები. მე წინასწარ არ მინდა შევაფასო კონკრეტული ქმედებები როგორც დანაშაული, ვინაიდან ეს არის კონკრეტული საგამოძიებო ორგანოს კომპეტენცია, თუმცა ერთმნიშვნელოვნად უნდა ითქვას ის, რომ დაუშვებელია ადამიანებზე, რომლებიც იცავენ ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და მათ უსაფრთხოებას. პანკისის ხეობაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაცია ენერგეტიკის დარგის სპეციალისტებთან ერთად მსჯელობს, როგორ უნდა იმოქმედოს ხელისუფლება მსგავს შემთხვევებში. ენერგეტიკოსები მიიჩნევენ, რომ ჰესის მშენებლობა ენერგეტიკული დამოუკიდებლობისთვის მნიშვნელოვანია. ნუ გამოვაცხადებთ ჯვაროსნულ ბრძოლას ჰესების წინააღმდეგ. დაუსაბუთებელი ბრალდებები, იზრდება ეკონომიკა, მოხმარება იზრდება და არ გვინდა არ მივიღოთ ისე რომ ენერგეტიკის შეფერხება ენერგეტიკაში გახდეს მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი ეკონომიკის განვითარებაში. საქართველოში სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ ერთადერთი რესურსი გვაქვს ჰიდროენერგია, ამიტომ მისი არ გამოყენება არაფერ არ შეიძლება, ამიტომ საჭიროა ლაპარაკი იმაზე როგორ გავაკეთოთ და არა იმაზე როგორ არ გავაკეთოთ. ჩვენთვის ეს ყველაფერი გავს ისე ორკესტრირებულ კამპანიას, რომელიც ჩვენის ვარაუდით არის ჩვენი მეზობელი ქვეყნების მიერ დაფინანსებული. ესეთი არგუმენტის მოყვანა არ მოხდა გუშინ თუ რა ზეგავლენას შეიძლება ან რა სავალალოზე გავლენას შეიძლება ახდენდეს ეს მცირე ჰესი გარემოს. ზოგადად მოდინებაზე დაფუძნებული ჰესები მინიმალური ზიანის მქონე არის გარემოზე. კონკრეტული ჰესის პროექტის განხილვაჯობია იყოს ეკოლოგისტების განხილვის საგანი, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მოდინებაზე დაფუძნებული ჰესები ყველაზე მინიმალური გავლენის მქონე ჰესია, რაც კი შეიძლება ზოგადად ჰიდროელექტროსადგურმა გარემოს მიადგინოს. რატომ გადადგა ლაშა ჟვანია TV პირველის ამ კითხვას პრეზიდენტი არ პასუხობს. სალომე ზურაბიშვილს არ სურს საუბარი, რატომ თქვა უარი ჟვანიამ პრეზიდენტთან ერთად მუშაობაზე. როგორც იცით, პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი ლაშა ჟვანია 1 მაისიდან თანამდებობას ტოვებს და საპატრიარქოს საქველმოქმედო ფონდში ბრუნდება. ჟვანიას განმარტებით თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ განცხადებით მან პრეზიდენტს მარტში თავად მიმართა და მისთვის ხელსაყრელ დროს პოსტიდან გათავისუფლებას სთხოვა. ალბატონო სალომე, თუ შეიძლება ერთი წუთით რა. ლაშა ჟვანიას გადადგომასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. ალბატონო სალომე, რატომ წავიდა ლაშა ჟვანია ადმინისტრაციიდან? თუ შეიძლება რომ გითხრათ.
ლევან გზირიშვილი, ზაზა ხარებავა და შოთა ქადაგიძე ევროპული საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების გამოწვევას ითხოვს. შესაბამისი პროექტი პარტიამ უკვე მოამზადა, რომელიც ბიუროს წარადგინება. დოკუმენტში წერია, რომ არამოსამართლე წევრები არაჯერ უნდა დასრულებენ მოვალეობას და მათ უფლებამოსილება ვადაზე ადრე უნდა შეუწყდეთ. ევროპულ საქართველოში აცხადებენ, რომ დადგენილების პროექტის შემუშავების ინიციატივა პარტია თავისუფალი დემოკრატების ლიდერს შალვა შავკულიძეს ეკუთვნის. ადამიანების საკუთარ უფლებამოვალეობის ჯერ უნდა არასრულებენ, ისინი ემორჩილებიან იმ სუბიექტურ ვიწრო კლანურ ინტერესებს, რომელსაც ატარებენ იუსტიციის საბჭოს წევრების უმრავლესობა და ამ სიტუაციის შეცვლის და გაჯანსაღების ერთადერთი თეორიული შესაძლებლობა არის, თუ კი ამ ადამიანების მაგივრად მოახერხებს პარლამენტი და წარადგენს იუსტიციის საბჭოში ისეთ ობიექტურ და აქტიურ წევრებს, როგორებიც არიან მაგალითად ქალბატონი ნაზი ჯანესაშვილი და ანა დოლიძე. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბებს უფრო ვრცლად 13 საათზე ეთუნაინს პირველი წარმოგიდგენთ, ასე რომ დარჩით პირველზე. გიორგი, შეგეხიდები ჩვენს ეთერში. ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული ფოტომატიანე გვაძლევს ხოლმე საშუალებას გადავხედოთ, რა წერდა ძველი ქართული პრესა დღეის წორს. ყოველკვირეული სატირული ჟურნალი ნიშადური 1907 წლის 22 აპრილს თანამედროვეობის იმ დიდ ნაწილს აკრიტიკებს, რომელიც გამუდმებით წარსულს ებღაუჭება. ციტატა უფრო კარგად აგიხსნით, რაშია საქმე. ვგონებ წესად გვექცა დღეს არაფრის კეთება გუშინ გაკეთებულით ბაქიაობა და ხვალინდელზე იმის დაიმედება, რომ გუშინ წინ გაუკეთებიათ. აქვე ვგონებ თვითონ სიტყვა დღეს ხსენებასაც ვერიდებით. აწმყოს უმაქნისები როდემდე ვაპირებთ წარსულის დიდების ღორის დინგებით შიჩქნას. ნუ თუ მომავალი თაობებიც ასე დაიწყებენ. კი ბატონო, დაიწყონ, მაგრამ იმათ რაღა უნდა გაჩიჩქნონ, ბატონებო. კარიკატურის თანხლებით წერს 112 წლის წინანდელი გაზეთი. მეაბრეშუმეობას დღევანდელ საქართველოშიც მისდევენ, თუმცა იშვიათად საქართველოს აბრეშუმის წარმოების საკმაოდ აქტიური წარსულის შესახებ კი გვახსენებს 1899 წლის გაზეთი ივერია. მოწმობს, რომელიც დღეის წორს აქვეყნებს ინფორმაციას ამ დარგში სამეგრელოს უპირატესობის შესახებ. გეკითხავთ ამონარიც. მეგრელებმა წელს დიდი ყურადღება მიაქციეს ბრძოლას, იგივე თუთას. ბევრ სოფელში არ დარჩენილია ისეთი ოჯახი 50-დან 200 ძირამდე ნერგი რომ არ ჩაერგოს. ყველაფერი შარშანდელის აბრეშუმზე ფასის ზრდამ გამოიწვია. წელს მამაკაცებიც არ უდევენ ტოლს ქალებს აბრეშუმის ჭიის მოვლა პატრონობაში, წერს ილიას დროინდელი ივერია. მოულოდნელობებით ახსავსე რეკლამების ციკლი ძველ ქართულ პრესაში გრძელდება. ამერიკანკა ალბათ ყველაზე ნაკლებად შეიძლება ვივარაუდოთ ამ სათაურით გამოქვეყნებულ სარეკლამო განცხადებაში, რომ ეს გასარეცხი ინოვაციური მანქანაა. ამონარიც გთავაზობთ 1884 წლის გაზეთი დროებიდან. ის, რაც აქამდის გლეჯვა ხევადი იყო, მოგვარებულია. ამ იარაღის საშუალებით გარეცხილი საცვლები ბევრ ხანს ინახება, კარგად ირეცხება, არ ეხახუნება და არცა იგლიჯება ხოლმე. იარაღი არ არის რთული და ძალზე ცოტა საპონი უნდა. წერს 135 წლის წინ ივანე მაჩავლის რედაქტორობით დროება. შეგახსენებთ, სპეციალურად საცვლების სარეცხ მანქანაზე იყო ეს სარეკლამო განცხადება. სპეციალურად გამოყოფილი საცვლები. და ვაგზელებთ ჩვენს ერთ-ერთ მთავარ თემას. საგამომცემლო სახლის სახელების მესვეურებმა ნიუ-იორკ ტაიმსთან ახალი ხელშეკრულებები გააფორმა. რომელ ერთობლივ გამოცემებს უხსნის გზას ეს ახალი ლიცენზიები და რა მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის მედიისთვის ამ ურთიერთობებს ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ უმსხვილეს გამომცემლობასთან. სწორედ ამ თემაზე სულ რამდენიმე საათის წინ ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაბრუნებული დელეგაცია შემოგვიერთდა. მარიკა დავითაია, საგამომცემლო სახლის სახელების მმართველი რედაქტორი, ნანა აკობიძე, საგამომცემლო სახლის სახელების გამომცემელი მთავარი რედაქტორი, გიორგი ოქრიაშვილი, ბიზნეს სახელების რედაქტორი და ასევე ჩაგვერთვება გოგა ჩანადირი, რომელიც გახლავთ საგამომცემლო სახლის სახელების ფოტორედაქტორი. მოგესალმებით, მადლობა რომ არ მოგასვენეთ, არ დაგაძინეთ, არა მოგასუნთქეთ, თან რეისმა გადაიწია ვიცი და საკმაოდ დიდხანს იყავით გზაში, მაგრამ მოხვედით ჩვენთან იმისთვის რომ გვამცნოთ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს მედია ასე ახლოს თანამშრომლობდეს ნიუ-იორკ ტაიმსთან. ნანა, პირველ რიგში მინდა კითხოთ, თქვენ რა სიახლეებით დაბრუნდით? დიდი მადლობა მოწვევისთვის, ნინო.
სიახლეები ბევრი გვაქვს და საერთოდაც ერთი ვიზიტის ფარგლებში ვფიქრობ იმდენი რამ მოვასწარით ამ ორკვირიან ვიზიტში სპეციალური ჩამონათვალი თუ გაკეთდება, თორემ მიჭირს ახლა რეზიუმირება, რა გავაკეთეთ ამ ორი კვირის მანძილზე ამერიკაში. პირველი და მნიშვნელოვანი მაინც გამოყოფის იყო ახალი ლიცენზიები New York Times-თან. ახალი იმდენად რამდენადაც გასულ წელს ჩვენ პირველი ლიცენზია გავაფორმეთ და გამოვეცით ქართულ და ინგლისურ ენებზე გარდამტეხი მომენტები New York Times-ის საერთაშორისო მედია პროექტი და მთავარი თემა ავირჩიეთ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები და ამ პირველ ლიცენზიას ამჯერად უკვე მოყვა სამი ახალი ლიცენზია. ან თქვენ რაღაცა ნდობის ტესტი ჩააბარეთ, ხო? ამ პირველი გამოცემით. ამ ძალიან რბილი ნათქვამია, იმიტომ რომ მე წარმომიდგენი ეს შრომის შედეგია, თქვენ ახლა ეს გამოცემა თან გაქვთ, ვიცი ხო, მოტანილი და პირველ რიგში მინდა რომ მაყურებელს აუხსნათ, აი რას მოიცავს ეს გამოცემა, რითი ჩააბარა ქართულმა მხარემ გამოცდა. რა შევიდა ამ პირველ გამოცემაში, რასაც მოყვა სამი ახალი პროექტის ლიცენზია. მოგეხსენებთ. დამჩეს დაბეჭდილება რომ ისინი ელოდნენ რომ ეს იქნებოდა მაქსიმუმ 100 გვერდიანი, ძირითადად მათ შინაარსზე დაფუძნებული გამოცემა. კონცეფცია ამ გამოცემის ასეთია: 50% პუბლიკაციების იგზავნება New York Times-ის მიერ ლიცენზანტ ქვეყნებში და დანარჩენს ამატებენ ადგილზე. ადგილობრივი გამომცემლები შაშან 26 ქვეყანაში გამოიცა, ძირითადად ევროპულ ქვეყნებში, ჩვენ 26-ე ვიყავით და მათ ჰქონდათ ელექტრონული ვერსია, რა თქმა უნდა, ნანახი და ეს ატვირთულიც არის მათ პლატფორმაზე. უბრალოდ ის არ ელოდნენ, რომ თვითონ ბეჭდური გამოცემა იქნებოდა, ეხლა მიჭირს საკუთარ ნაშრომზე ამ შეფასების მორგება, მაგრამ ასეთი ეფექტური, ასეთი პრეზენტაბელური ეს არის ორ ტომად გამოცემული. პირველი ტომი არის მოიცავს მათ მიერ გამოგზავნილ შინაარსს და პლუს საქართველოში მომზადებულ შესაბამის პუბლიკაციებს. განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია იმან, რომ პრაქტიკულად მათ მიერ მოწოდებულ არც ერთ პუბლიკაციას არ დარჩენილა არც ერთი პუბლიკაცია, რომელსაც ანალოგიური შესატყვისი არ ქონოდა ქართული მხრიდან. მაგალითად, თუ სიტყვაზე ყოფილი პრეზიდენტები ამერიკის და მექსიკის საუბრობდნენ თავიანთი ერების წინაშე არსებულ გამოწვევებზე, მათ უცებ დახვდათ ანალოგიური მაშინდელი ჩვენი პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის ანალოგიური თემებზე ძალიან საინტერესო პუბლიკაცია და მივიჩნევ, რომ ეს ერთ-ერთი სავიზიტო ბარათიც კი იყო მათთვის. აღმოჩნდა, რომ ჩვენი მოლოდინის მიუხედავად, ჩვენ ხშირად მცდარი მოლოდინები გვაქვს, რომ ჩვენი შესახებ ძალიან ბევრი იცის დანარჩენმა მსოფლიომ, სამწუხაროდ მე ვერ ვიტყვი, რომ ამერიკაში, იგივე New York Times-ში ბევრი ადამიანი ვნახეთ, ვინც საქართველოს შესახებ ბევრი რამე იცის. სამწუხაროდ არის. ეს გამოცემა, მე ვიცი, რომ რომელიც თქვენ უკვე შეადგინეთ და რითიც წარსდექით, ხო, ამ ვიზიტის დროს, რიგდებოდა სხვადასხვა პრეზენტაციებზე და შესულია წიგნის მაღაზიების ქსელში. მე მაინტერესებს, აი თქვენ თქვით ახლა, რომ არც ისე ბევრი იციან, ან შეიძლება სულათაც არ იციან, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, როგორ ფიქრობთ, ყველაზე მეტად რა მასალა მიიქცია ყურადღება? აი რა მოეწონათ განსაკუთრებით და რამ გამოიწვია ის, რომ მათ გააგრძელეს უფრო ფართოდ თქვენთან თანამშრომლობა? ეს თვითონ აღნიშნეს. მე წეგანაც გითხარით, რომ მათ გაოცება მეტი ჰქონდათ. გაოცება ჰქონდათ იმის გამო, რომ არ ელოდნენ, რომ ჩვენ შესატყვისი შინაარსი შეგვექმნა საქართველოში. არ ელოდნენ, რომ მეორე ტომი, რომელიც თან დაურთით და ეს არის ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, არ ელოდნენ, რომ ის გვარები, რომელიც მათ გურში მოხვედრიათ, ალექსანდრე ქართველიშვილი, ჯორჯ ბალანჩინი, თამარა თუმანოვა და ასე შემდეგ, არ ელოდნენ, რომ ისინი ქართველები არიან, მათ შორის ქართველი მრეწველები, რომლებმაც ბევრი რამე გააკეთეს ისტორიულად მათთვის. გაოცება ჰქონდათ, რომ ეს მათთვის ნაცნობი გვარები თურმე ქართველები არიან. გაოცება ჰქონდათ, რომ პატარა საგამომცემლო ჯგუფი, რომელსაც თავიდან ბიზნეს პარტნიორს ეძახდნენ, მაგრამ ჩვენ აუხსენით მათ, რომ ეს ჩვენი მხრიდან არ არის ბიზნესი და მათი ლიცენზიებით, სადმე ჩვენი ინტერესი არ არის ბიზნეს ინტერესი. ეს იყო ჩვენთვის და არის ჩვენ ესე
მივიჩნევთ საუკეთესო შანსი, რომ მათ უფრო მეტი ვუთხრათ ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენი ქვეყნის და არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის შესახებ. ნანა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, მე რა თქმა უნდა, რომ არ ყოფილიყო შესაბამისი ილუსტრაციებით, ალბათ ვერ იქნებოდა ისეთი ეფექტური. ამიტომ ფოტორედაქტორს მინდა გოგა ჩანადირს მიულოცო ეს ახალი კონტრაქტები New York Times-თან და გადმოვიდე შენთან შეკითხვით, გოგა, შენ როგორ შეამჩნიე ყველაზე მეტად რა მოჭრა თვალი შენი ფოტოებიდან ჩასულ სტუმრებს და კერძოდ რა თქმა უნდა Times-ის რედაქტორებს. პირველ რიგში როდესაც ჩვენ New York Times რედაქციაში ვიყავით, არ დამოვიწყდება გაოცებული სახეები, როდესაც დაინახეს ეს ქართული გამოცემები, Turning Points-ი და ქართულ-ამერიკული ურთიერთობების შესახებ ეს გამოცემა დააღეს პირი, 4 ადამიანი იყო და 4-ვე ერთნაირად შლიდნენ და არ უყურებდნენ, არ იჯერებდნენ, რასაც უყურებდნენ და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცხადია, რასაც უცბად ადამიანი დახედავს, ვიდრე წაიკითხავს, ეს არის ილუსტრაციები, ფოტოები და ცხადია ფოტოები ძალიან დიდი დღევანდელ ეპოქაში, როდესაც ძალიან დაჩქარდა ინფორმაციის მიღების სურვილიც და მიღების შესაძლებლობებიც, ფოტოგრაფია ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და აი როცა დახედავ ფოტოს, უკვე იცი რა ხდება და ცხადია ჩემს მოგზაურობასაც აღნიშნავდი იმათ გაოცებაში. ძალიან შთამბეჭდავია ის, რომ დაუფიქრებლად გამოთქვეს სრული ურთიერთობებში და ასევე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ნანამ სწორედ აღნიშნა, რომ ეს არის არა გამოცემა ბიზნესის, არამედ იმისაც, რომ ჩვენ უკეთესად გავაცნოთ ჩვენი თავი ამ გლობალურ სამყაროში მსოფლიოს და წარმოვჩინდეთ და შესაბამისად ფოტოები, რომელიც აქ დაიბეჭდება, კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობით უნდა მოვეკიდოთ და კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობას პირადად მაკისრებს მე, რომ ამ ხრივ იყოს უფრო მაღალი დონის გამორჩეული და ფოტორედაქტორობა არ არის იოლი საქმე და მით უმეტეს თქვათ ნაკლებ საპასუხისმგებლო საქმე. და ამიტომ ზათავარ შევეჭიდო აი ამას. მიუხედავად იმისა, რომ მთელი მსოფლიო გაქვს მოვლილი და მე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ თქვენი ჯგუფის წევრებს ძალიან გულშემატკივრობდით. მოგლეს მადლობა. მომიტევოს ჩემო მაყურებელმა, თუ მე ვიყავი ამ დროს სუბიექტური, იმიტომ რომ მე წლების განმავლობაში მიმყავდა სახელების დაჯილდოების ცერემონიალი. დღეს ახლა შენუძღვები ხოლმე ამ საღამოებს და მე ამერიკაშიც ხო სწორედ აქ მივდივარ, რომ მოდერატორი იყავი ერთ-ერთი ამ შეხვედრის, ხო, თქვენი შეხვედრის. დიახ, ბეკენ აკეზის ასე ვთქვათ ეს იყო დაწესებულებაში, ეს არის უზარმაზარი დაწესებულება, რომელიც ერთ-ერთი კაპიტოლიუმის შემდეგ მე მგონი ყველაზე მაღალი შენობაა. პირდაპირ თეთრი სახლის წინ არის, ზუსტად იქ ქართულ-ამერიკული ბიზნეს სახელების დაჯილდოებაზე ვიყავი წამყვანი და უბრალოდ კონგრესის გამოვიდი მარიამ ჩაბინელთან ერთად, რომელიც პრინციპში მე ვფიქრობ, ყველაზე ახალგაზრდა თანამშრომელი და რედაქტორია ამ გამოცემის და თან არაჩვეულებრივად გაუძღვა ამ საქმეს. რაც შეეხება თქვენს წამყვან ღონისძიებას, მე ძალიან კარგად მახსოვს ნინო და ვფიქრობ, რომ ღირსეულად გავაგრძელე თქვენი მემკვიდრეობა. უკეთესად, ჩემზე გაცილებით უკეთესად. პირველად იყავი ამერიკაში, მთელი მსოფლიო გაქვს მოვლილი, მე გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებში. და მე ჩემი გულშემატკივრობა იცი რაში გამოიხატებოდა, რომ ყველა 4-ვე თქვენგანის Facebook-ის პოსტებს ვეცნობოდი, ვკითხულობდი და ვიგებდი ყოველწუთიერად სიახლოვეს. შენ ძირითადად იყავი თავშეკავებული, უფრო აღფრთოვანებული ამ ქვეყნის. კი, სწორედ შენიშნე თავშეკავება, სარედაქციო თემასთან დაკავშირებით მე შეგნებულად ავირჩიე, იმიტომ რომ მაინც ვფიქრობ, რომ ეს უფრო ნანას, გიორგის, მარიკას კომპეტენციაა, იმიტომ რომ ისინი იყვნენ აწარმოებდნენ მოლაპარაკებას. მაგრამ შენ როგორც ფოტოგრაფი, როგორი შთაბეჭდილებები მე როგორც ფოტოგრაფი მე ვფიქრობ, რომ ერთი რასაც წყდება გული, ძალიან ცოტა ხნით ვიყავი, 10 დღე არ არის საკმარისი შეერთებული შტატების მით უფრო ნიუ-იორკისთვის და აუცილებლად წავალ სიამოვნებით კიდე მინდა რომ წავიდე და ცოტა ძვირი ქვეყანა პრინციპში თავის მოგზაურობით, მაგრამ მე ვფიქრობ ეს არის შეაძლებლობების ქვეყანა და შეაძლებლობების ქალაქი ნიუ-იორკი, სადაც ყველაფერი გამოგივა და ამაში დამარწმუნეს იმ ქართველებმა, რომლებიც იგავიცანი. ეს არის უბრალოდ თუ გაქვს მიზანი, თუ გაქვს პასუხისმგებლობა, თუ გაქვს კეთილის ინდიციერება, ნიუ-იორკში ნებისმიერ საქმეს იშოვი და ძალიან კარგია ანაზღაურებით და მე ფოტოგრაფიულად მაინტერესებდა ცხადია და არასამუშაოს კუთხით. ფოტოგრაფიულად ხო სასწაული არის, მაგალითად დაამბო ერთ-ერთი ჩემი საყვარელი უბანი
აღმოაჩინე ბრუკლინისა და მანჰეტენის ხიდებს შორის და ორი დღე მივდიოდი ჯიუტად ესე მარტო ხან ხაი ვიყინებოდი, იმიტომ რომ სიცივე დაეთქვა. აპრილი არ ვფიქრობ, რომ კარგი პერიოდია ნიუ-იორკისთვის, მაგრამ მაინც შესანიშნავი პერიოდია იმისაც, რომ განსხვავებული და სასიამოვნო კადრები გადაიღო და აი მიყვარს ეს კაცი და რა ეთეში ძალიან მოიყვანა, ხო მაინც თავის მოგზაურობის კუთხით გიყვება რაღაცას და მუდმივად განდომებს, რომ მასთან ერთად შენც მოგზაურო. რაღაცას ჩვენ ერთი ღონისძიება არ დავამატეთ და ვწუხარ რომ არ დავამატეთ ჩვენს ამერიკულ ვიზიტს. ეს უნდა ყოფილიყო გოგა ჩანადირთან შეხვედრა. თქვენ არ იცით რა ხდებოდა გოგას Facebook გვერდზე, რა ხდებოდა გოგას ტელეფონზე, როცა ჩვენ ამერიკაში ჩავედით, თუ ვაშინგტონში, თუ ნიუ-იორკში. ძალიან ბევრი ქართველი იყო მასთან შეხვედრის მსურველი და ეს ერთი გოგა რამდენად გაგვეყო ჩვენ უკვე აღარ ვიცი. ხალხი დაწყვეტა გული, რომ ფიზიკურად ვერ შეძლებდა რომ შეხვედროდი. კარგით, გიორგი ოქრიაშვილთან გადავალ შეკითხვით. ბიზნესმენთა დაჯილდო ჯერ ერთი სახელებისთვის ძალიან ტიპიურია, რომ სადაც გამოჩნდება ეს ბრენდი, ყველგან ვიღაცა უნდა დააჯილდოს, მაგრამ ეხლა რაზეც ჩვენ მოუყვებით მაყურებელს, ამ დაჯილდოების ცერემონიალმა არა მარტო რაღაც მოტივაცია შეუქმნა ქართულ ბიზნესმენებს, არამედ როგორც მე ვხვდები, აქ შედგა ძალიან მნიშვნელოვანი კავშირები საზოგადოებასთან. შესაძლებლობა იმისთვის, რომ თავიანთ კოლეგებთან ქონოდათ თავიანთი საქმიანობის გაცნობა, წარდგენა და ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი შედეგიც გამოიღო. ეს იყო კონგრესში. არა, ბეკერ მაკენზის ოფისში 12-ში იყო. ამერიკის საქართველოს ბიზნეს საბჭომ უმასპინძლა სახელების ბიზნეს პარტნიორების დაჯილდოების ცერემონიალს. ქართული ბიზნესმენები შეხვდნენ საბჭოს პრეზიდენტს, ამერიკელი ბიზნესმენებს და ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო წარიმართა ეს პროცესი. აი რა შედეგით დასრულდა ეს შეხვედრა? როგორც წესი ხო ბიზნესმენები, რომლებიც თქვენ წარადგინეთ, შესაძლოა რაღაც ახალი პროექტებით და idეებით უნდა დაბრუნებულიყვნენ, ხო? ასეც იყო? იდეები დაატოვეს და იდეები წამოიღეს. გაცვლა მოხდა მართლა. მე პირველ საღამოსვე უკვე მეილზე ჩვენთან ჰქონდა ძირითადად კონტაქტი, უკვე იყო რამდენიმე წერილი, მათ შორის ერთ-ერთი ქალბატონი გვახლდა ბიზნესმენი, რომელსაც ჰქონდა პროექტი ალტერნატიულ განახლებად ენერგიებზე და აი ამან გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი. და სახელები გახდა ასევე ბიზნეს საბჭოს წევრი და ამის შემდეგ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეწემა სახელებს და თავის პარტნიორ ბიზნეს კომპანიებს შესთავაზოს საინტერესო ვიზიტები ამერიკაში. რა პრინციპით შეარჩიეთ ბიზნესმენები, რომლებიც იქ ჩაიყვანეს, გიორგი? რა კრიტერიუმებით შეიჩნენ ეს ქართული ბიზნესმენები? ძირითადად ვინც დაინტერესებული იყო ამ ურთიერთობებით, საქართველოს-ამერიკის ურთიერთობებით. და რომელიც ალბათ მეგობრობს თქვენ საგამოწმო აუცილებელი კრიტერიუმია. მარიკა, თუ შეიძლება რომ გვიამბოთ, კონგრესში საქართველოს პარლამენტარიზმის 100 წლისთან დაკავშირებით შედგა, ხო, ღონისძიება და ამ ღონისძიებას წარმოადგენდა სახელები, ამერიკაში საქართველოს საელჩო და ატლანტიკური საბჭო. პრინციპში ჩვენი პირველადი მიზანი ეგ იყო, სამი ღონისძიება ტარდებოდა, როგორც გითხარით, ტურნე იყო დაგეგმილი ამერიკაში, ეს გახდა სწორედ კონგრესში 11 აპრილს. თქვენ ახსენეთ ღონისძიება, ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი მასპინძლები და ორგანიზატორები ამ ღონისძიების. მეორე გახლდათ 12 აპრილს ბეკერ მაკენზის ოფისში, მესამე ნიუ-იორკ ტაიმსში. აი ამ ახალ ლიცენზიებზე ხელმოწერის რიტუალი, ესე ვთქვათ. 11 აპრილი ძალიან დასამახსოვრებელი დღე იქნება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენ მეპარება. ეს სამი ახალი ლიცენზია უფრო კონკრეტულად რას ითვალისწინებს? ეხლა რა უნდა გამოსცეთ ნიუ-იორკ ტაიმსთან ერთად? ეხლა გამოვცემთ, ეს კი ვაგრძელებთ გარდამტეხი მომენტების შემდგომ გამოცემას. ეს გამოცემა რომელიც უკვე შარშან გამოვიდა და რითი წარსდგით ამას. პერიოდულობა ამ გამოცემის ისევე როგორც ჩვენი ბექგრაუნდ გამოცემის და საავტორო სახეების და სახელების წელიწადში ერთხელ გამოდის ეს გამოცემაც, მიმდინარე და მომდევნო წლის პროგნოზებს დადებს ხოლმე ეს გამოცემა, დარგის ლიდერები, ექსპერტები მუშაობენ ამ გამოცემაზე, რესპონდენტები არიან წარმატებული ადამიანები, რომლებსაც აქვთ იმის უნარი, საშუალება და რეპუტაცია, რომ სწორედ პროგნოზი გააკეთონ.
თვითონ მიმდინარე და შემდგომი წლის. 50% ინფორმაციის მოტოდებული იყო New York Times-იდან, 50% ქართული მხარე ამზადებს, ჩვენი სარედაქციო ჯგუფი ანას მეთაურობით და რედაქტირებით რასე პირველია. წელს ორი გამოცემა შემოვიმატეთ, ანუ ისე გარდამტეხი მომენტების შემდგომი მორიგი ნომერი იქნება. მოვაწერეთ ხელშეკრულებას ხელი 2 ლიცენზიაზე შემდგომ ეს არის დიდი იდეები მისი გამოცემაც ალბათ წლის ბოლოს მოხერხდება რას გულისხმობს ეს გახლავთ გამოცემა რომელიც თავში მოიაზრებს მხოლოდ 2 ქვეყანას აქ ამ გამოცემის ლიცენზია აღებული ეს არის დიდი იდეები რამდენიმე ქვეყანაში გამოიცემა ეს ისევე როგორც გარდამტეხ მომენტებში აქაც მსოფლიოში ცნობილი ადამიანები რომლებიც თავიანთ სფეროში უკვე თავიანთი წონადი სიტყვა თქვეს თავიანთ იდეებს ახალ იდეებს შემოგთავაზებენ ოღონდ მთავარი თემა ამ გამოცემის არის ძალაუფლება ჩვენ ამით დავინტერესდით ძალაუფლება რომელიც არ მოიცავს მხოლოდ სახელისუფლებო ძალაუფლებას ძალაუფლება ყველა სფეროში ძალიან საინტერესო გამოწვევა არის ავტორებისთვის ეს თემა და აი ამ თემას შეეჭიდებიან როგორც უცხოელი ავტორები ასევე ხალხტონან აი ახლა ჩვენ ვისაუბრეთ და მინდა კითხოთ რომ საერთოდ როგორ დაიწყო ეს კომუნიკაცია ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ რჩევი ბოლოში კითხვა იმიტომ რომ შესაძლოა ჩვენ ასეთი ასეთ მსხვილ გამოცემასთან ურთიერთობით ვერ იყვეხნის ბევრი ქართული მედია საშუალება, ხო? ეს ცოტა რაღაცა ფანტასტიკის მედია ჯერ არ ყოფილა New York Times-თან კოოპერაციაში. რითი დაიწყო ეს და რა პირველად როგორ დააინტერესეთ საერთოდ Times-ი თქვენთან? როგორც ჩემი შვილი ხუმრობს, დღეს არ არის ის დრო, როცა მტრედებს აბავდნენ ფეხებზე წერილებს და ასე გზავნიდნენ სათანამშრომლოდ. პირდაპირ მიწერეთ? რასაკურველია გახსნილია საურთიერთობო სივრცე ინტერნეტის საშუალებით ჩვენ გავაცანით მათ ჩვენი საქმიანობის შესახებ რას ვაკეთებთ ჩვენ და აქედან გამომდინარე რომ ჩვენ ვაკეთებთ წლის შემაჯამებელ გამოცემას და დავინახეთ რომ მათ აქვთ გამოცემა რომელიც მომდევნო წლის მაპროგნოზირებელ გამოცემას ამზადებს და ეხება ჩავთვალეთ რომ იქნებოდა მათთვის საინტერესო ლიცენზიის მოცემა ჩვენთვის და რასაკვირველია ნუ გამოვიდა რას ნიშნავს თქვენი სახლისთვის რა პერსპექტივებს ხედავთ ამ ურთიერთობებში გარდა იმისა რომ რაღაცა დიდი ყინული დაიძრა ხო აი როგორ ფიქრობთ შაშან იყო ერთ გამოცემაზე ლიცენზია ახლა 3-ზე რა მოლოდინები გაქვთ წინ და რა შეიძლება მოუტანოს თქვენ საგამოცემო სახლს ამ ურთიერთობებთან ჩვენ New York Times-ში ჩავიტანეთ სახელების მადლიერების პრიზი და მათ გადავეცით ეს პრიზი ამ პრიზს აწერია გმადლობთ განვითარების მოცემის შესაძლებლობისთვის, ნუ ინგლისურად უფრო მოხდენილად გამოითქმის. პირველ რიგში რასაკვირველია, ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი შემდგომი განვითარებისთვის ძალიან საინტერესო შანსი და კარგი შანსი, როგორც ბიზნეს მედიის, როგორც პიროვნული განვითარების. მეორე რიგში წეღანაც გითხარით, რომ ეს არის საუკეთესო შანსი, რომ ჩვენ მოვყვეთ საქართველოდან, არა მხოლოდ საქართველოს შესახებ და გადავალ თემაზე მე არ მინდა ისე დასრულდეს ჩვენი გადაცემა არ გიამბოთ რა ხდებოდა კონგრესში ეს ისევ გაგრძელება არის იმ მადლიერების რაც ჩვენ უნდა გქონდეს იმ ადამიანების და ორგანიზაციების მიმართ რომლებიც თავისი ნებით ცდილობენ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას. კონგრესში სახელების მადლიერების პრიზები, მადლიერების იმიტომ რომ ქართულად აწერია მადლობა და მე ახსნილი არის ისთვის უხდით ამ ადამიანებს. მადლობას გადავეცით რამდენიმე კონგრესმენს და რამდენიმე ამერიკელ ადამიანს მოღვაწეს, ნუ ვიხმარამ გამოთქვას, რომლებიც სხვადასხვა ტრიბუნებიდან საქართველოს სახელს ხშირად ახსენებენ. ორი კონგრესმენი არის ტედ პო და ჯერალდ კონოლი. ეს ორი ადამიანი მე მინდა იცოდეს მაგურებელმა არ იცის საქართველოს შესახებ თუ კი რაიმე რეზოლუცია აქტი მიღებულა კონგრესში ამ ორი ადამიანის მხრებზე გადადის ლუკ კოფი ჩვენ რომ ასე გვინდა და მივიწყებთ ნატოსკენ ერთადერთი ადამიანი და სამხედრო ექსპერტია მე მგონი რომელიც ცდილობს რომ საქართველოს ინტერესები დაიცვას პოლ გრეგო ქართველოლოგი და კონგრესის ბიბლიოთეკის მკვლევარი და ამერიკის ხმა რადიო ამერიკის ხმის ქართული სამსახური რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში და ბოლოს განსაკუთრებული მადლობა ამიტომ გადავხადა ჩვენ საელჩო საქართველოში ბატონ დავით ბაქრაძეს სოფო გეგეჭკორს და ბატონ მამუკა წერეთელს იმისთვის რომ გაგულამაზ
მადლობა გიორგი ოქრიაშვილი, ნანა აკობიძე, მარიკა დარჩია, გოგა ჩანადირი იღებდნენ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ახლა კი მე უნდა წარმოგიდგინოთ შიშველი ხელებით აწყობილი თეატრი ქართულ სინამდვილეში ტელეკომპანია პირველის ეთერში რეკლამის შემდეგ ამას გიჩვენებთ და გიამბობთ კიდეც არ გადართოთ. და ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ სახლი გაყიდა, სარდაფი იყიდა, თანამოაზრეები შემოიკრიბა და იდეის შიშველი ხელებით განხორციელების პროცესიც დაიწყო. ასე გაჩნდა ახალი კამერული თეატრი თბილისის ძველ უბანში, რომელსაც ჯერჯერობით სახსრები არა, მაგრამ ენთუზიასტთა მთელი გუნდი ყავს. მიწისქვეშ მოწყობილ ახალ თეატრალურ სივრცეს და მის შემქმნელებს ჩვენი გადამღები ჯგუფი სტუმრობდა სამშენებლო მტვერიდან სცენის მტვერამდე. ნახეთ გვანცარ ბერუკაშვილის რეპორტაჟი. აგერ მოგძანდით პირველად კარები რო გავახეთ მე და ჩემს მეგობრებს დაგვთა საერთოდ საშინელება იმიტომ რომ ეს ენით აუღწერელი კოშმარი იყო იმიტომ რომ აქ პრაქტიკულად არაფერი არ არსებობდა ყველაფერი იყო გადატენილი სამშენებლო ნაგვით დაახლოებით 120 სატვირთო მანქანა ნაგავი და მიწა და რაღაც გავიტანეთ აქედან იქ სადაც სულ ცოტა ხანში ახალი underground თეატრი უნდა ამოქმედდეს 90-იან წლებში როკის ნამდვილი მოყვარულების უცვლელი შეკრების ადგილი იყო. ამ სივრცეში დაგროვილმა მეხსიერებამ წლების შემდეგაც მოახერხა ხელოვანი ადამიანების ერთი იდეით გაერთიანება. ახლა აქ თეატრალური ექსპერიმენტებისთვის ემზადებიან. ეს თეატრი საკუთარი ძალებით და საკუთარი რესურსებით არის აშენებული. რაც გაგვაჩნია, ეს ყველაფერი არის ჩვენი საკუთარი სახსრებით შეძენილი ან მეგობრების ნაჩუქარი. გიორგი აფხაზავამ საკუთარ გუნდთან ერთად, რომელსაც თავად გიჟებს უწოდებს, რემონტის გარდა ძველ და გამოუსადეგარ ნივთებს რესტავრირება საკუთარი ხელით გაუკეთა და თეატრის რეკვიზიტება დაქცია. კამერული თეატრის დას იმედი აქვს, რომ მაყურებელს მათსავით შეიყვარებს შიშველი ხელებით შექმნილ თეატრს. ყველაფერი აბსოლუტურად აი ამ სკამებიდან დაწყებული იატაკით დამთავრებული არის, რესტავრირებული არის ძველი, რომელსაც შეეძინა ახალი სიცოცხლე და როდესაც საკუთარი ხელითაა გაკეთებული, უფრო მეტი პასუხისმგებლობა გაქვს ამ ყველაფერთან მიმართებაში. ერთია რომ ეს თეატრი ჩვენში გაჩნდა და ჩვენში არსებობს ეს თეატრი, მაგრამ ეს თეატრი უნდა გაჩნდეს მაყურებელში. მე თვითონ ვენთები ხოლმე და ანუ ყველას მოვხვდის ეს საერთოდ, რომ აი რო ჩამოდიხარ და მაგარია. ანუ ის მომენტი, როცა რაღაც თვალების არ გჯერა, როცა ვერ ხვდები საერთოდ, ანუ როგორ რანაირად. ჩვენ ხშირად ვიძახით, რომ თეატრი არის ჯადოსნური სამყარო, აქ შეიძლება მოხდეს ყველაფერი. ბავშვებს, დიდებს, პატრონს ყველას სჭირდება. და ეს არის ის ადგილი და საერთოდ არა მარტო ეს, საერთოდ თეატრი არის ის ადგილი, სადაც შეიძლება შექმნა ყველაფერი. მე ვთვლი, რომ აქ ვინც ვართ, ყველაზე კარგ რაღაცას ვაკეთებთ. აი ეს კოსტუმია ძალიან ძველი. ესეც გორის თეატრიდან არის. ახალ თეატრში სასცენო კოსტუმებიც ძველია. კამერული თეატრის შემქმნელმა გუნდმა სხვადასხვა თეატრებისგან საჩუქრად ძველი სპექტაკლებიდან შემორჩენილი 60 მიიღო. ნაჩუქარი კოლექციის ნაწილი 10 წლეულებს ითვლის. სხვადასხვა თეატრებმა გადმოგცეს ჩვენ ეს კოსტუმები, ზოგი კოსტუმი ისეთი ძველია, რომ უბრალოდ რაღაც საოცრებაა, სულ ხელით ნაკეთობა და სასწაული რაღაცეებია და აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესოა აი ამ რაღაც ისტორიულ კოსტუმებიდან რაღაცის შექმნა. კედლებზე იყო სულთლიანად აკრული რაღაც საშინელი ფანერის მწვანედ შეღებილი ფიცრები. და ესენი რო ჩამოვყარეთ ამ ფანერების უკან აღმოჩნდა ესეთი ულამაზესი ქართული აგურის წყობა. ეს მინიმუმ 50 წლის წინანდელი ნაგებობა არის და ეს დამატებითი ისეთი საოცარ მუხტს გაძლევს. იდეის ავტორმა გიორგი აფხაზავამ, რომელიც 2000 წლამდე ხშირად სტუმრობდა ამ ადგილს, ფართის შესყიდვა გადაწყვიტა და ამ იდეის განხორციელებისთვის საკუთარი ბინა გაყიდა. შემდეგ შედგა თანამოაზრეთა გუნდი. მხარდაჭერა და ენთუზიაზმის საკმარისი აღმოჩნდა საქმის დასაწყებად. სარდაფის და ყოველი დეტალის მიწისგან გაწმენდა გიორგი აფხაზავამ თავის სტუდენტებთან ერთად შეძლო. ეს პროცესი ყველაზე რთული აღმოჩნდა, თუმცა მალე გამოჩნდა ის თეატრალური სივრცე, რამაც საქმის გაგრძელების мотиваცია გაზარდა. ძალიან ძნელად დასაჯერებელია, რომ დღევანდელ დღეს ახალგაზრდა ადამიანმა შეიძლება მთელი თავისი ენერგია დახარჯოს
თეატრის მშენებლობაში. მადლობა ღმერთს არიან ეს გიჟები, ეს არანორმალურები, რომლებიც მართლა არიან შემოქმედების იდეით შეპყრობილები და მზად არიან, რომ ერთი ჩვეულებრივი მიტოვებული სარდაფი გადააქციონ თეატრად. თეატრი ააშენეს, გაარემონტეს და მოაწყვეს. ახლა პრემიერისთვის ემზადებიან. პირველი სპექტაკლი უილიამ შექსპირის ქარიშხალი იქნება. სცენარი დამტკიცებულია, როლები დანაწილებული, თუმცა გუნდი ფინანსური დახმარების მოლოდინშია. სახელმწიფომ უნდა იზრუნოს თეატრზე. აქ არ არის ლაპარაკი რაღაცა ასტრონომიულ თანხებზე, არა. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ხელოვანებს უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ შექმნან, იმიტომ რომ თუ ეს შესაძლებლობა არ იქნება, მაშინ ეს დარგი დაიღუპება. ერთ ჩვეულებრივ ბინის სარდაფში კამერული თეატრი ალბათ მალე გაიხსნება. თუ ბნელ სივრცეში აწყობილი სცენის განათება. მისი შუქი გარეთ გამოაღწევს და საზოგადოებას მიწვდება ლესელიძის 4 ნომერში. პრემიერაც მალე გაიმართება. ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თავის თეატრი თვითონ მოაწყოს, ახლა ჩვენ სტუდიაშია და არა იმიტომ და იმ ადამიანების მაგალითად, ვისაც აუცილებლად თეატრი გინდათ, ვისაც ნებისმიერ საქმეში გინდათ რეალიზება, როგორ შეიძლება ყველაფერი დაიწყოთ შიშველი ცარიელი ხელებით. სწორედ ამ თემაზე სასაუბრად მოვიწვიეთ დღეს ჩემი მეგობარი, რეჟისორი გიორგი აფხაზავა. მოგესალმები, გიორგი. გამარჯობა. 3 წელიწადია შენ არც ერთ თეატრში აღარ ხარ. და მე მესმის რომ აკეთებ თეატრს. მაპატია რომ აქამდე არ ჩამოვედი შენს სარდაფში და არ მოგეხვალე შენს თანამოაზრებთან ერთად. გამოვასწორებ ამას აუცილებლად გპირდები, ჯერ ჩემი გადაცემით და მე თვითონ პირადად. ეთყობა მაინც არ მჯეროდა რომ ეს არის შესაძლებელი. გაყიდო სახლი, იყიდო ლესელიძეზე სარდაფი, იმისთვის რომ შენ გინდოდეს კონდეს შენი თეატრი. ეხლა საცხოვრობ. ეხლა ვცხოვრობ დედასთან ერთად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. სიმართლე რომ გითხრა, ძალიან ვღელავ, იმიტომ რომ საერთოდ პირველად ვარ არა როგორც რაღაც დამოუკიდებელი პროექტის ავტორი ან მშენებლობის წამომწყები, არამედ როგორც უკვე დასრულებული და თეატრის ხელმძღვანელი. და ამიტომ ის რაღაც ორმაგი პასუხისმგებლობა არის და მართლა ძალიან ვნერვიულობ და ძალიან იცი რა, სანამ ეხა შენ კიდევ ადაპტირდები პირდაპირ ეთერში, მე მაყურებელს მოდი მოვუყვები, რა გაქვს უკვე გაკეთებული 2008 წლიდან დღემდე ასწავლი შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში. მოზარდ მაყურებელთა თეატრში მსახიობთაც უმუშავია, რეჟისორთაც უმუშავია, მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში დგამს სპექტაკლებს. საქველმოქმედო ფონდი იავნანას მთავარი რეჟისორია 2013 წლიდან დღემდე და ქუთათელაძის სამხატვრო აკადემიის ლექტორი. დადგმული აქვს სპექტაკლები ბრედბერის, ჰენრი მეცხრე, ბეკეტის ბედნიერი დღეები, შიზგელის ბეჭდავები, შექსპირის ზაფხულის ხამის სიზმარი, ნუ ამას მოყვება ლომი და კურდღლები, ქარიშხალი, შექსპირის, სერვანტესის დონ კიხოტი. ეხლა რატო ვთვლიცი ამ ყველაფერს? გოდოს მოლოდინში, როდარის ჩიპოლინო, ჰენრის წითელკანიანთა ბელადი. მე მინდა წარმოვიდგინო შენი თეატრის რეპერტუარი, მაგრამ უფრო ვცლად მინდა რომ შენ მიამბო. როცა ნაცადი გაქვს რაღაცეები დიდებისთვისაც, ბავშვებისთვისაც, რამდენად შეიძლება ეს თეატრი იქცეს, თქვათ, უფრო ახალგაზრდებისთვის და მოსწავლეებისთვის ასევე თავშეყრის ადგილად? საერთოდ ძალიან რთული კითხვა არის და ვეცდები კონკრეტულად გიპასუხო ამ კითხვაზე. საერთოდ ძალიან ძნელია, პირველ რიგში ამ ეტაპზე რეპერტუარზე საუბარი, მაგრამ ბავშვობიდან მიყვარს თეატრი. ძალიან პატარა ვიყავი, როცა მოზარდ მაყურებელთა თეატრშიც ვუყურებდი სპექტაკლებს, რუსთაველის თეატრში. ხო, თეატრის დასის წევრი. არა, უბრალოდ დედა იყო ძალიან მოყვარული თეატრის. და ძალიან იოლად აღვიქვავდი დიდების სპექტაკლსაც, ბავშვების სპექტაკლებსაც და ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ თეატრის ენა არის აბსოლუტურად უნივერსალური. მიუხედავად ასაკისა, ეროვნებისა, რელიგიური მრწამსებისა. ნამდვილად ამ ხრივ თეატრი ალბათ ერთადერთი ხელოვნების დარგი არის, სადაც
შენ არ გაგაჩნია არანაირი ბარიერი, სადაც შენ შეგიძლია ქმედების ენით შენიანი გახადო მაყურებელი და მისთვის ეს ყველაფერი გასაგები იქნება. სპექტაკლები, პირველი საპრემიერო სპექტაკლს არც ამზადებ? მოდი ამას საიდუმლოდ შევინახო, როდის ფიქრობ პრემიერას? პრემიერას ვფიქრობ, ეს როგორც აეწყობა. რაზეა დამოკიდებული ეს როგორც აეწყობა? სივრცე უკვე გააქვს, რომელიც შენი ხელით შენს მეგობრებთან ერთად მიწისგან, ნაგვისგან გამოგისუფთავებია. დიახ, არა მარტო გამოვასუფთავეთ, მთლიანად რეკონსტრუქცია ჩვენი ხელით გავაკეთეთ. ძალიან ბევრი პროფესია ავითვისეთ. მოგვიწია ამ ათვისება ეს სახსრების უქონლობის გამო, მაგრამ იდეამ და სპონსორს ეძებ რაღაც აი ვის უყურებ ხელებში შეიძლება ასე ვიკითხო? ესეც ჯერ ალბათ არავის. მაგრამ იმედი მაქვს, რომ გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ასე გაიზიარებენ ჩვენს იდეებს და დაგვეხმარებიან. ყოველთვის მაგალითად მერიის კულტურის სამსახური გვეხმარებოდა სპექტაკლების და პროექტების განხორციელებაში. მეგობრობ შენ მათთან, ან იციან შენი პროფესიონალიზმის დონე, შენი პასუხისგებლობა და ფიქრობ, რომ შესაძლოა რაღაცა თანამშრომლობა მათთანაც. რა თქმა უნდა, ასევე დარწმუნებული ვარ, რომ გამოჩნდებიან ადამიანები, ვინც დაგვეხმარებიან იმაში, რომ თეატრმა მიიღოს საბოლოო სახე და სპექტაკლების და რეპერტუარის გარეშე თეატრი არ არსებობს. ჩვენ შევძელით და შევქმენით თეატრალური სივრცე. რამდენად შეიძლება ეს სივრცე იყოს, არ ვიცი, კლასიკით დაიწყებ, კლასიკასაც მოიცავ, თუ უფრო თანამედროვე დრამატურგების ნამუშევრები გაინტერესებს, როგორც ხელმძღვანელს ამ თეატრის? მე მგონი ამ მხრივ აბსოლუტურად უნივერსალური სივრცე არის. სივრცე არის უნივერსალური, მთავარია, რომ აი ეს ძირითადი მრწამსები, რაც ჩამოყალიბდა აი ამ რეკონსტრუქციის პროცესში, დასის ჩამოყალიბების პროცესში, აი ძირითადი პრინციპები და მრწამსები იყოს რა პრინციპია ეს? ეს არის მარტივი თეატრალური პრინციპები, რაზეც არის მთლიანად თეატრი დაფუძნებული, რაც არის აი საუკუნოვანმა ისტორიამ, რაც შემოგვინახა. ეს არის თეატრის ენა. მე მესმის, რომ დღეს სხვა დრო არის და ვცდილობთ რაღაცა ორიგინალობით ვიყოთ გამორჩეულები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის ფასეული, რაც გააჩნდა თეატრს საუკუნეების მანძილზე, ეს არის ის ნამდვილი და ეს უნდა იყოს შენ. იცი რა, ეხლა შენ საუბრობ ძალიან აბსტრაქტულად, მე მესმის, ნერვიულობ პირდაპირ ეთერშიც, ნერვიულობ უკვე შენი სტატუსიდან გამომდინარეც, რამდენ კაცს დაიტევს შენი დარბაზი, რამდენად შეიძლება თეატრმა დღეს, რომელიც შენი საკუთარი ხელებით გააკეთე, რამდენად შეიძლება თეატრმა დღეს შეინახოს თავისი თავი. რამდენ კაცს დაიტევს დარბაზი, რა? 60 კაციანი დარბაზია. 60 მაყურებელს შემოვიპატიჟებთ ყველა სპექტაკლზე. სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ძნელია დღევანდელ დღეს უბრალოდ იფიქრო იმაზე, რომ თეატრმა თავის თავი შეინახოს. იმდენად მიზერულია ეს რეალურად რაც შეიძლება. ანუ რეალურად რომ ვილაპარაკოთ, თეატრი არ შეიძლება იყოს კომერციულად მომგებიანი ბიზნეს მოდელი. ეს შეუძლებელია, ისტორიას არ ახსოვს და რასაც არ უნდა გვიმტკიცებდნენ, ეს ეგრე არ არის. არის ცალკეული გამონაკლისები, მაგრამ ამის მიხედვით არ შეიძლება ზოგადად თეატრზე მსჯელობა. გიორგი, იცი რა, მე ახლა მინდა გავაკეთო ერთი ძალიან მოგრძალებული საჩუქარი. ჩვენი გადაცემის წევრების პირადი ნივთებიდან შეგიგროვეთ რეკვიზიტები, რომელიც შესაძლოა ბევრს არაფერს არ მოგცემს, მაგრამ რაღაც ერთი აგური მაინც იქნება შენი პირველი თუ არ ვიცი მე-10 სპექტაკლისთვის. ეს კოსტიუმები და ეს რეკვიზიტი. მე ვფიქრობ, რომ ყველას აქვს შანსი მიიღოს მონაწილეობა იმაში, რაც მართლა ჩვენს ხელშია რა. თუ ხედავთ ადამიანს ასეთ მონდომებულს, თუ გჯერა რომ შეიძლება მას რაღაც გამოუვიდეს, ყველა შეგვიძლია რაღაც შევეხიდოთ რაღაცით, რაც შეიძლება თეატრში დაგჭირდეთ. ჩვენ კიდევ ვიფიქრებთ რა შეგვიძლია თქვენთვის. ბოდიში მხოლოდ მოგრძალებულია. როგორ გეკადრებთ? მაგრამ ჩვენ გჯერა რომ შენ თეატრი ააშენე და გჯერა რომ შენ თეატრი იმუშავებს და წარმატებებს. დიდი მადლობა. გიორგი აფხაზავას ვემშვიდობებით და ჩვენს გადაცემასაც ვასრულებთ. უკვე ხვალ 12:15 წუთიდან კვლავ პირდაპირ ეთერში შემოგიერთდებათ ჩემი გუნდი, იმისთვის რომ თქვენ არაერთი სააზროვნო და არაერთი სანახაობრივი გიჩვენოთ.